გამარჯობა, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად BMG TV-ს ეთერში გადაცემა რედაქტორის დროა. მე მისი წამყვანი და BMG-ს რედაქტორი ვიქტორია მღებრიშვილი ვარ. დღეს ტურიზმზე ვისაუბრებთ, უფრო სწორად სტუმარმა სპინლობის სექტორის ნაწილზე, განთავსების საშუალებებისა და საკვების მიწოდების საქმიანობებზე, ანუ სასტუმროებსა და რესტორნებზე. ამ დარგს ქვეყნის ეკონომიკაში 2023 წელს 4.3%-იანი წილი ეკავა. რაც შეეხება ტურიზმის სტატისტიკას, ოფიციალური მონაცემები ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა კვარტალურ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია და $807 მილიონი შეადგინა. საერთაშორისო ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 2019 წლის დონეს 19.6%-ით, 2023 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს კი 1.5%-ით გადააჭარბა. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში იმას აღნიშნავენ, რომ პირველ კვარტალში მნიშვნელოვნად გაიზარდა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები საქართველოში, ევროკავშირის ქვეყნებიდან და დიდი ბრიტანეთიდან, რაც $108 მილიონი შეადგენდა. შემოსავლების მეხუთედზე მეტი $171 მილიონი რუსეთიდან შემოვიდა, რაც ევროკავშირის ქვეყნებიდან და დიდი ბრიტანეთიდან მიღებულ ჯამურთანხაზე მეტია. პირველი კვარტლის მაჩვენებლების გამოქვეყნების შემდეგ ეკონომიკის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში დარწმუნებით ამბობენ, რომ ტურიზმის ინდუსტრია წელს რეკორდულ ნიშნულზე იქნება. ერთია რიცხვები, მეორე კი როგორ აისახება სტატისტიკური მაჩვენებლების სექტორზე და როგორია დღეს დარგში არსებული ვითარება. ბოლო ერთი თვეა ტურიზმის წარმომადგენლების მხრიდან სულ უფრო ხშირად გვესმის წუხილი, რომ ჯავშნები უქმდება. სასტუმროებისა და რესტორნების დიდი ნაწილი ვაკანტურობის მაღალ მაჩვენებელზე საუბრობს. არის სასტუმრო პროექტებიდან მენეჯმენტის გამოსვლის შემთხვევებიც. მიზეზი ხელისუფლების მხრიდან უკან მობრუნებული გამჭვირვალობის კანონი და მისგან გამოწვეული საპროტესტო აქციებია. რესტორატორები და ჰოტელიერები BMG-სთან საუბრობენ, რომ ქვეყანაში შექმნილმა პოლიტიკურმა გარემომ დარგზე გარკვეული გავლენა უკვე იქონია. ამასთან 20 მაისს ტურიზმის ინდუსტრიის ალიანსმა განცხადება გამოაქვეყნა, სადაც ნათქვამია, რომ გაერთიანება მხარს არ უჭერს დისკრიმინაციულ კანონს, რომელიც დონორ ორგანიზაციებთან გაერთიანების თანამშრომლობის ფორმატს, ასევე ქვეყნის სამსახურში მყოფი ორგანიზაციების რეპუტაციასა და მისიას ეჭვქვეშ აყენებს. ალიანსი ტურიზმის სფეროში ჩართული მცირე, საშუალო და მსხვილი ბიზნესის ხმა და 20-ზე მეტი დარგობრივი ასოციაციის გამაერთიანებელი ორგანიზაციაა. ალიანსი ამბობენ, რომ ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა ქვეყანაში არასტაბილური გარემო შექმნა, ნეგატიური შეფასებები კეთდება ყოველდღიურად ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, რომლებიც იმავდროულად წარმოადგენენ ქვეყნებს, საიდანაც საქართველოს ტურიზმის ინდუსტრია ყველაზე სასურველ ტურისტებს ელოდება. ჩვენი შეფასებით აღნიშნული ვითარება საფრთხეს უქმნის ტურისტული სეზონის წარმატებას. აღნიშნული სიტუაცია აფერხებს ტურიზმის ინდუსტრიის თანმიმდევრულ მდგრად განვითარებასა და ქვეყნის წინსვლას ევროინტეგრაციის გზით. არდა ტურიზმისა და ავიაციის საკითხებში ეკონომიკის მინისტრის მოადგილის მარიამ ქრიუშვილი ირწმუნება, რომ ტურიზმში მოქმედი მცირე და საშუალო კომპანიები წელს ბევრ ტურისტს უმასპინძლებენ და ინდუსტრია ეკონომიკის გაძლიერებაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს. ქრიუშვილი იმასაც ამბობს, რომ პოლიტიკოსებმა არ უნდა იხელმძღვანელონ ვიწრო პარტიული ინტერესებით, არ უნდა შექმნან ნეგატიური მოლოდინები და არ უნდა გავრცელონ დეზინფორმაცია. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ ეს პირველ რიგში აზიანებს მცირე და საშუალო მეწარმეებს და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას. დღეს რედაქტორის სტუმარი სასტუმროების ქართული ბრენდი რუმსის მმართველი კომპანია რუმს ჰოტელის აღმასრულებელი დირექტორი ვალერი ჩეხერია იქნება. სტუმარმა სპინძლობის სექტორში რუმსი 2012 წლიდან ქვეყნის გლობალური ტურისტული დანიშნულებად პოზიციონირებაზე მუშაობს და დღეისთვის 4 სასტუმროს თბილისში, ყაზბეგში, ბაკურიანსა და ბათუმში მართავს. აქედან გამომდინარე, ქვეყანაში ტურიზმში არსებულ ტენდენციებს მენეჯმენტი თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით აკვირდება და პულსზე უდევს ხელი. თავად ვალერი ჩეხერიას მენეჯერულ პოზიციებზე 10 წელზე მეტი მუშაობის გამძლილება აქვს. სხვადასხვა დროს ის ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობდა, მათ შორის საქართველოს პარლამენტში, ფინანსთა სამინისტროში, საქართველოს ეკონომიკის სამინისტროში, საქართველოს გაეროს მუდმივ წარმომადგენლობაში, Human Rights Watch-ში, Goldman Sachs-ში და Acara Group Hospitality-ში. ეს უკანასკნელი კი ქვეყანაში სტუმარ მასპინძლობის სექტორში მოქმედი ერთ-ერთი მსხვილი ჯგუფია, რომლის შემადგენლობაში შედის ასევე კომპანია Rooms Hotels. აქედან გამომდინარე, დღეს შევეცდებით ვალერი ჩეხერიასგან მოვისმინოთ, რა დატვირთვით მუშაობენ დღეს სტუმროები და ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური მდგომარეობა როგორ აისახება ინდუსტრიაზე. გამარჯობა ვალერ, მადლობა რომ გესტუმრეთ. მადლობა მოწვევისთვის, ნიგასთან მიმაყურებელს. მადლობა თქვენ. სანამ უშუალოდ გადავალთ შეფასებებზე, თუ რა გავლენა იქონია ბოლო ერთი თვის განმავლობაში განვითარებულმა მოვლენებმა, მინდა კითხოთ, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, ხვალ ეკონომიკის სამინისტროში იგეგმება მინისტრთან, როგორც ვიცი, შეხვედრა დარგის წარმომადგენლების.
რა მოლოდინები გაქვთ პირველ რიგში, რომ გითხრათ იქნებით თუ არა წარმოდგენილი ამ შეხვედრას და რა მოლოდინები გაქვთ ამ შეხვედრიდან გამომდინარე? აუცილებლად ვიქნები, ძალიან დროული და საჭირო შეხვედრა არის გამომდინარე იქიდან, რომ ის შექმნილი მდგომარეობა, რაც დღეს ქვეყანაში არის, კიდევ ერთხელ შემილია ვთქვა და ამას ბევრჯერ გავუსვი ხაზი, რომ ეს ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ბიზნესი ვართ ამ თვალსაზრისით, პატარა ყველა ძრებიც კი აისახება ჩვენ ბიზნესზე. COVID-ი იყო ის საკითხი, რომელიდანაც დღესდღეობით აი ხა გამოდის ბიზნესი და აი პირველი მართლა როგორც თქვენ აღნიშნეთ შესავალში, პირველი კვარტალი იყო, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ესეთი წარმატებით არ გაგვივლია და ეს დათვითო ბაქიდან გამომდინარე ველოდებით იმას, რომ გვითხრან რა არის, რა მოლოდინები აქვთ, რა არის ეს ახალი მიმართულებები, რომელიც შეიძლება რომ მარკეტინგულად იყოს ათვისებული, ეს ახალი ბაზრები, ახალი ფრენები, რა სტრატეგიით მუშაობთ, საც შეიძლება რომ ერთად ვიმუშაოთ ბიზნესმა და სახელმწიფოს მარკეტინგული თვალსაზრისით, როგორ შეიძლება რომ დავარწმუნოთ და ვაჩვენოთ რომ ჩვენ ქვეყანაში სტაბილურად გამითარდება მოვლენები და არ იქნება დაუშვათ ეს აქციები იქნება თუ სხვა რაღაც ფაქტორები, რომლებიც მოქმედებს ტურიზმზე ძალიან აქტიურად და სტუმარ მასპინძლობის სფეროზე და ველოდებით იმას, რომ ჩვენ მივიტანოთ ის ჩვენი პრობლემები, აუცილებლად ვაჩვენოთ ჩვენი კივილი. ჩვენ რასაკითხების დაყენება საპირებთ განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, სულ გვესმის წიათქმაშიც მქონდა, რომ გვესმის ეს წუხილი, რომ ჯავშნები უქმდება და რეალურად იმ დროს, როდესაც უნდა ბიზნესი უნდა გრძნობდეს ტურიზმის, ტურისტული სეზონის მოახლოებას, ხო, პირიქით რაღაც უკუსვლის ტენდენცია აქვს, ხო, დარგში. თქვენ რასაკითხებს წამოაყენებთ კონკრეტულად? ჩემი პირადი მხრიდან იქნება აუცილებლად ხაზგასმული ის, რომ როგორ შეიძლება, რომ კიდევ ერთხელ, რომ და სახელმწიფოსგან გვინდა ამის პასუხი, როგორ შეიძლება რომ ნამდვილად დავარწმუნოთ ყველა ჩამომსვლელი და ყველა მოგზაური იმაში, რომ აქ სტაბილური არის მდგომარეობა, აქ შეიძლება რომ ჩამოვიდეს და უსაფრთხოდ იგზნოს ტურიზმა თავი და კიდევ ერთხელ ის უამრავი ღონისძიება, კონფერენცია, რაც ამ პერიოდში იმართება ხოლმე, ეს იქნება და კონცერტები, ეს იქნება და სხვადასხვა წვეულებები, არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად არის ქვეყანაში დღეს ამის შესაძლებლობა, რამდენად შეიძლება და რა გეგმა თვითონ სამინისტრო კიდევ ერთხელ ვიძახით ტურიზმის დეპარტამენტი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ საინტერესოა მოვისმინოთ მათი შეხედულებები, მოვისმინოთ მათი სტრატეგიაც, მოვისმინოთ ის, რაც ყოველთვის ამ პერიოდში ყოველთვის ქონდა ძალიან აქტიური შეხვედრები, იმიტომ რომ ყოველთვის იგეგმება ზაფხულის აქტიური სეზონი, იგეგმება მომავალი წლის ის ბაზრებზე და იმ გამოფენებზე წასვლის გეგმა იდება ხოლმე, რომელსაც გვაცნობენ ხოლმე და ამ თემებზე გვინდა ძალიან აქტიურად ვისაუბროთ და ძალიან აქტიურად ვკითხოთ და უშვათ რა არის მათი სტრატეგია ამ მიმართულებით. რადგან შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან იგეგმება, ვალერ, მინდა კითხოთ, თქვენ თუ არ ვცდები პანდემიის პერიოდში იყავით ეკონომიკის მინისტრის მრჩეველი ტურიზმის საკითხებში და ალბათ რჩევებსაც აძლევთ, რა თქმა უნდა. თქვენი საქმიანობა იყო. დღეს რას ურჩევდით, რომ იყოთ ამ პოზიციაზე, აი ამ შექმნილ ვითარებაში, როგორია თქვენი შეფასება და რჩევა, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია? ჩემი რჩევა და ჩემი რეკომენდაცია არის ის, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი პარტნიორები, ის ქვეყნები, რომლებიც ევროპული ქვეყნები არის, რომლებიც ყველაზე მაღალ გადამხდელ უნარიან ტურისტებულობთ, ამ ქვეყნებთან დაიწყო ძალიან აქტიური მუშაობა და მოძებნონ ის შესაძლებლობები დაუშვათ, როგორ შეიძლება რომ სხვადასხვა პროდუქტის მიწოდებით, სხვადასხვა დაუშვათ არამარტო თბილისში, არამედ რეგიონებში ვურჩიოთ, როგორ შეიძლება რომ რითი შეიძლება მოვიზიტოთ. ასევე კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არამარტო მოგზაურს, ტურისტულ მოგზაურს, არამედ ბიზნეს მოგზაურსაც რა, რომლებიც ბიზნესის განვითარების სტაბილურობის გარანტია რომ მისცენ და უსაფრთხო გარემოს გარანტია და ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ბიზნეს მოგზაური ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოგზაურია თბილისში, საკონფერენციო ნაწილი ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემოსავალი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ საკონფერენციო ღონისძიებები რაც არის დაახლოებით სადღაც 40-დან 50%-ამდე ნომრის
ნომრის ფამიდან შემოსავლებიდან ნომრის გაყიდული შემოსავლებიდან თუ ვიმსჯელებ დაახლოებით იგივე რაოდენობა არის საკონფერენციო და ღონისძიების ნაწილიდან შემოსავლები. ამიტომ ჩემი რჩევა ესეთ მოგძალებული რჩევა შეიძლება ის იყოს რომ მაქსიმალურად ამას შეიძლება სტაბილური გარემო და ამაში უნდა დაარწმუნონ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ის კომპანიები, რომლებიც ყიდიან საქართველოში ტურებს და ის ადამიანები, ვინც ფიქრობენ საქართველოში ბიზნესის გაკეთებას, საქართველოში ინვესტიციების განხორციელებას და ასე შემდეგ. რეკომენდაციები გასაგებია და დასაფასებელია, თუმცა ჩვენ გვახსოვს დასუკვირას, მე მგონი ჩვენთან საუბრისას თქვით, რომ დაახლოებით 300,000 ლარის ზარალი მიიღო Rooms Hotel-მა, მხოლოდ ჯავშნების გაუქმება იქნება, კონფერენციების გადადება იქნება თუ ასე შემდეგ. ჩვენ ვხედავთ ამ ვითარებას და ეს მხოლოდ Rooms Hotel-ის მაგალითზე არ არის სამწუხაროდ. რამდენად შესაძლებელია აი ამ ტურიზმის განვითარების ესეთი მდგრადი გეგმის გაწერა, ამ რეკომენდაციების ამ ვითარებაში გათვალისწინება თუ აუცილებელია ჯერ რაღაცნაირად დამშვიდდეს ეს ვითარება, რაც ხელისუფლების მხრიდან გარკვეული ნაბიჯების გადადგმას მოითხოვს ალბათ, ხო? რამდენად გექნებათ ამაზე გამახვილებული ყურადღება თქვენ? აუცილებელია, კიდევ ერთხელ რა, ყოველი გამოსვლა, ყოველი აქცია, კიდევ ერთხელ ვიძახი, რა, საქართველოში პატარა ქვეყანაა და ყველა სოფლიოს ყველა ტელევიზიამ გააშუქა ეს მოვლენები, ხო? ამ აქედან გამომდინარე, როდესაც ესეთი ეპიცენტრში ხარ, სოფლიოს ეპიცენტრში ხარ, ყველა უყურებს, ყველა თავისი შეხედულებით საზღვრავს და უშუალოდ რამდენად უსაფრთხოა ხა ჩემი მოგზაურობა აქედან გამომდინარე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მაქსიმალური სიმშვიდე და სტაბილურობა, მაქსიმალური პოზიტივი ჭირდება ტურიზმს. პოზიტიური თუ არ არის გარემო ქვეყანაში, ტურიზმის რეალურად აჩერდება მერე უკვე და შესაბამისად როგორც რეგიონში, ისევე ქალაქშიც, დედაქალაქშიც აღარ, ანუ ძალიან თავს იკავებს მოგზაური. ნებისმიერ ქალაქში ავიღოთ თუნდაც სხვა ქვეყნის მაგალითებიც, ხო, სადაც არის გამოსვლები, სადაც არის დემონსტრაციები, სადაც არის პროტესტი, ნებისმიერ ქალაქში ვიცით, რომ ძალიან მე მიმუშავია ევროპაში, მიმუშავია იმ დროს, როდესაც მაგალითად საფრანგეთის მაგალითი შემიძლია თამამად მოვიყვანო, მიმუშავია საფრანგეთში, როდესაც იყო პროტესტები და მიუხედავად იმისა, რომ პარიზი ალბათ ყველაზე ერთ-ერთი დატვირთული მოგზაური რობი დატვირთული ქალაქი არის, იყო პერიოდი, როდესაც რაღაც ორი კვირის განმავლობაში სასტუმროების დატვირთულობა დაეცა სადღაც ძალიან დაბალ პროცენტამდე, იმიტომ რომ ყოველთვის კიდევ ერთხელ ყველაზე სენსიტიურად ეხება მოგზაურს და ის დასასვენებლად მოდის, ხო, ის მოდის გასართობად, ის მოდის დასასვენებლად, ის მოდის, ხო, იმას ჭირდება, რომ მაქსიმალურად ყველა გზები იყოს გახსნილი, იმას ჭირდება, რომ ყველა მის ხასიათი კონდეს და ხალისი კონდეს, რომ კარგად უმასპინძლონ, იმას ჭირდება გემრიელი საკვები, იმას ჭირდება ის გარემო, ყუდრო და უსაფრთხო გარემო, რისთვისაც მოგზაურობს იდეაში, ხო? აქედან გამომდინარე, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამაზე გამახვილება. კიდევ ერთხელ, ჩვენც ძალიან აქტიურად დავიწყეთ მუშაობა, რა, ამაზე მინდა გამახვილებდი. ამაზე მინდა გითხოთ, აი სახელმწიფოსთან ურთიერთობა არის ერთი მხარე, მეორე არის ურთიერთობა პარტნიორებთან, ხო? რა გზავნილები გესმით თქვენ დღეს პარტნიორების მხრიდან, გარდა იმისა, რომ ჯავშნები უქმდებათ, ხო? თქვენ საუბრობთ, რომ არასამთავრობო სექტორის წილი თქვენს კონფერენციებში არის ძალიან მაღალი, ხო? ჯავშნები უქმდება მათი მხრიდანაც. გაქვთ უცხოელ პარტნიორებთან კომუნიკაცია. როგორია მესიჯები მათი მხრიდან, რას ელიან და როგორია კომუნიკაციის ფორმა, აი როგორი მოლოდინები აქვთ მათაც ქვეყანაში ვითარების განვითარებისა და თქვენ როგორ რა პასუხს სცემთ მათ მესმის, რომ თან ცდილობთ, რომ ქვეყანა იყოს დარჩეს მიმზიდველი საერთაშორისო ბაზარზე? აბსოლუტურად, ჩვენ კიდევ ერთხელ რა, ჩვენ გამოდივართ, აუცილებელია რომ ბიზნესმა იმუშაოს, აუცილებელია რომ ბიზნესი გავითარდეს, აუცილებელია რომ წინ წავიდეთ და ქვეყანაში კიდევ ერთხელ ვიწვი, რომ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვიყვანოთ იმისათვის, რომ ეს ქვეყანა იყოს მართლაც ევროპული ქვეყანა და აქეთკენ მივდივართ, ხო, ყველანი და აქეთკენ გვინდა რომ წავიდეთ, რა. ასე რომ ჩვენ ძალიან აქტიურად დავიწყეთ მუშაობა ჩვენ პარტნიორებთან ევროპაში, იმ პარტნიორებთან, რომლებიც დაუშვათ ყოველთვის ვიცით, რომ ინდივიდუალურ ტურიზმზე ექნებათ გავლენა და კიდევ უფრო მეტად
დავანახოთ, რომ იცი რა არის, რაც უფრო მეტი ჩამოხოთ, მით უფრო შეიძლება ევროპულები ვიყოთ, მით უფრო კარგად დავინახოთ, რა არის ევროპა და მით უფრო მეტად აქტიურად მოგვინდეს წასვლა ევროპისკენ. აქედან გამომდინარე, ძალიან აქტიურად მუშაობთ. სიმართლე რომ გითხრათ, ინდივიდუალური გაუქმებები უფრო მეტი არის და არა ჯგუფური, იმიტომ რომ ჯგუფური გაუქმებები, დარგეგმილი ტურები, ჯერჯერობით არ ჩემთან მაგალითად ჯგუფური გაუქმება არ ყოფილა, უფრო ინდივიდუალურ მომხმარებელს ეხება. ეს არის უფრო და ინდივიდუალური მომხმარებელი უფრო მეტად მაღალგადამხდელ უნარიანი მომხმარებელი, რომელიც ყველაზე მეტად მიმზიდველია, იმიტომ შეგიძლია გაუკეთო მე ტურისტულ ჯგუფს შედარებით კარგი ფასი, იმიტომ რომ შენ ყავს ამ პერიოდში ყავს ყველაზე კარგი, ყველაზე მეტი ინდივიდუალური მომხმარებელი, ინდივიდუალური მოგზაური. ამის ხარჯზე აკეთებ მე ფასდაკლებას და უფრო დაბლ ფასიან ჯგუფს ამის ხარჯზე შემოყავს. ასევე კი ბატონო, გეთანხმებით, რა ძალიან დიდი როლი აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებს ჩვენთან საკონფერენციო ნაწილში და ამ მათთანაც ძალიან აქტიურად დავიწყეთ მუშაობა, როდის შეიძლება თუ გადადეთ, როდის შეიძლება რომ ვაწუხებთ მაქსიმალურად, როდის შეიძლება რომ ჩატარდეს. იცით, არის გვაქვს და ეხა კიდევ ერთხელ გვაქვს ის პასუხი, რომ აუცილებლად იქნება და აუცილებლად გააგრძელებენ მუშაობას და აუცილებლად უნდათ, უბრალოდ მათ ყველას სჭირდება სტაბილური გარემო. კიდევ ერთხელ ვიტყვი და ამას გავაკეთებ. პროგნოზირებადი თუ ქვეყანაში იქნება მიღებული ეს კანონი, არ ვიცით რამდენად, რამდენი ორგანიზაცია გააგრძელებს მუშაობას ხო სხვადასხვა დარგების მიხედვით. თქვენ ამბობთ, რომ 300,000 ლარის ზარალი მივიღეთ, დაახლო ხომ არ გაიზარდა ეს რიცხვი დაახლოებით და როგორია სასტუმროების დატვირთვა დღეს თბილისში და რეგიონებში ასე. იცით, არის კი, ეს არის ოღონდ სწორად უნდა გამიგოთ, ეს არ არის მხოლოდ ნომრებისგან გაუქმებული ჯავშები, ეს არის საკონფერენციო ღონისძიებები და ნომრების ერთად. კი, გაიზარდა დაახლოებით დღესდღეობით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც 900,000 ლარის ზარალზე არის საუბარი ჩვენ ჯგუფში, 4-ვე სასტუმროში გვაქვს საუბარი. ეს არის მნიშვნელოვანი რამოდენიმე დიდი ღონისძიება, რომელიც იყო და გეკმილი დაუშვა ჩვენთან. ეს ღონისძიება გადაიდო და დღესდღეობით სექტემბერში გვაქვს გადატანილი, ასე რომელიც ყველაზე დიდი ბიუჯეტური იყო და გვეუბნება მოდით სექტემბრისთვის გადავდოთ, იმიტომ რომ რაღაცა დასტაბილდება და დაწყნარდება უფრო მეტად სიტუაცია ქვეყანაში. რაც მნიშვნელოვანია, რომ ძალიან გვინდა რომ დავინახოთ და ძალიან გვინდა რომ ეს სეზონი მაქსიმალურად გამოვიყენოთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ წელი იმდენად კარგად დაიწყო და იმდენად აქტიურად დავიწყეთ ჩვენს მუშაობა და იმდენად კარგი ბიუჯეტი გამოყავით მარკეტინგისგან, რაც მოგცა პირველმა კვარტალმა, ამის შესაძლებლობა მარკეტინგისთვის კარგი ბიუჯეტი გამოგვეყო. ეს ის პერიოდია, როდესაც ყველაზე აქტიურად უნდა შემოდიოდეს ჯავშნები, როდესაც სასტუმროებში არ უნდა იყოს ადგილები და ეს ის ზოგადად ის პერიოდია მაისის ბოლო, ივნისი, როდესაც ყველამ კარგად იცის რა არის ქართული გასტრონომია, რომ ამ პერიოდში მოდის ყველაზე გემრიელი საკვების საჭმელად. ეს არის პერიოდი, როდესაც უკვე რეგიონებში აქტიურად იწყებენ მოგზაურობას და დასვენებას, ჩამოდიან არა მარტო კიდევ ერთხელ ტურისტული ჯგუფები, ასევე ინდივიდუალური მოგზაურები და ეს აი ამ ყიჟინას ვერ ვხედავთ დღეს სამწუხაროდ. არ გვაქვს ისეთი ბუმი, რომელზედაც ჩვენ ველოდებოდით და რომელზედაც ჩვენ ქონდა დავშათ გათვლა და მიმოწერა აქტიური დაწყებული და დავშათ ეს შეჩერდა ეს აქტიურობა დღეს ისეთი არ არის სამწუხაროდ, როგორიც უნდა იყოს. და ბიზნესის დაგეგმვისას ალბათ ყოველთვის გათვლა ზრდაზე, ხო? ამ შემთხვევაში რას ხედავთ? მიხედავთ იმისა, რომ ჯერ არ გვაქვს ოფიციალური მონაცემები აპრილის ეს საერთოდ საუბარი ჯერ არ ადრია. რას ხედავთ თქვენ? არის ზრდა იგივე ნიშნულზე ხართ, რაც გასულ წელს იყავით, თუ კლების ტენდენციაც მათ შორის არის სასტუმროების ნაცვლში და კონფერენციებში? კიდევ ერთხელ, ეს ცოტა მოგვიანებით გაკეთება ამის ფინანსური შეფასება. ნამდვილად ცოტათი მაღლა ვართ, ვიდრე შარშან ვიყავით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შარშანდოდან განსხვავებით, როდესაც ეს პირველი სრულყოფილი წელია ფაქტიურად პანდემიის მერე, ესე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ძალიან აქტიურად დაიწყო. თან გაგვიმართლა თოვლის სეზონი, ძალიან გრძელი იყო და სამთო კურორტებზე უამრავი ხალხი ჩამოვიდა. ამდენსაც არ ველოდებოდით. ძალიან ისეთი აქტიურად დაიწყეთ წელი რა და ძალიან აქტიურად წავიდა. აქედან გამომდინარე, ეს პირველი კვარტალი დაეხმარა იმას, რომ უკვე დიდი ზრდა შეგვიძლია შარშანდელთან შედარებით, შედარება თუ გავაკეთეთ, უკვე დავინახოთ, რომ ნამდვილად იყო. თუმცა ეხლა ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ყველაზე მეტად
უნდა ველოდებოდეთ, აი ეხა ეს დაგვანახებს გაზაფხული და ზაფხულის დასაწყისი დაგვანახებს კიდევ რამდენი შეიძლება რომ გაზრდილიყო და ამას უკვე ალბათ ზაფხულის მეორე ნახევარში შევაფასებ დაუშვათ როგორი გაზაფხული ქონდა იმით რომ ნიშნავს თუ არა ეს შეფასება იმას რომ პირველ კვარტალში 8-7 მილიონის ნიანი შემოსავალი ტურიზმის სექტორში რუმს ჰოტელზე ნამდვილად დაისახა და რუმს ჰოტელმა ნამდვილად ნახა ის ზრდა ფინანსურ მაჩვენებლებში რაც უნდა ჰქონოდა და ახლობით რა შემოსავალი მიიღო პირველ კვარტალში თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ ბიზნეს გადაცემა ვართ მაინც და რიცხვებს ვერ გავიწერეთ აუცილებლად შემიძლია ესე იგი კიდევ ერთხელ რა ჩვენ ამ აუცილებლად გიპასუხებთ ამ კითხვაზე თუმცა იმის ხმა არ შეიძლება რომ დავკარგოთ რომ ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ შარშან ყველა ბიზნესმა და ტურიზმის დეპარტამენტმა ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ და ძალიან ბევრი ახალი ბაზრის მიმართულება ზე დაიწყეთ მუშაობა. როდესაც ვიცოდით რომ და გაჩქერდა სახელმწიფოს მხრიდან რომ ავსტრიის ავიახაზებთან იყო მოლაპარაკებები, როდესაც გაჩქერდა რომ ამსტერდამთან რაღაცა ბიუჯეტურ ფრენებზე იყო საუბარი, რაღაც ახალი დამატებული მიმართულებები იყო ისე თუნდაც გერმანიაში კიდევ დაემატა ლუფთანზას ფრენა. ეს ის იყო რაც მართლა ძალიან აქტიურად დავიგეგმეთ ყველამ და ძალიან აქტიურად მივიღეთ ყველა მონაწილე. მე არ მახსოვს ამ ხელა დასწრება იმ ბაზრებზე, რომლებიც დაუშვა ჩვენ საიტეს იყო როგორც ევროპა, ასევე გალფის ქვეყნები, დუბაის ბაზარი. ესეთი აქტიურობა თან საქართველოსთვის ძალიან ის იყო რა დადებითად ისახებოდა. ნამდვილად ჩვენმა კომპანიამაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნამდვილად შეგვიძლია დაგიდასტუროთ, რომ ოვა ძალიან ბევრი სიკეთე მივიღეთ აქიდან. ესე იგი ჩვენ დაახლოებით გეგმავთ ხოლმე, ჩვენ ჩემთან შემოდის ასევე მენეჯმენტში Holiday Inn-ით სასტუმროც და ასე რომ ასე 4-ვე სასტუმროში წინა წლებთან შედარებით სადღაც 20%-იანი ზრდა დის მაჩვენებელით გავზარდეთ წლევანდელი წელი, როდესაც ვაბიუჯეტებდით რა. დღესდღეობით სამ პირველი კვარტალი დავხურეთ 10%-იანი გადაჭარბებით, ვიდრე დაგეგმილიც ჰქონდა. ასე რომ საკმაოდ კარგი ზრდა იყო ნამდვილად პირველ კვარტალში, შემიძლია ვთქვა, დაახლოებით სადღაც არ ვიცი თვითონ სასტუმროდან თბილისი, ბათუმი მაინც ახალი გახსნილი არის წინა სექტემბერში გახსნილი და პირველი სული წელი ახლა იქნება და პირველი ზაფხულს ახლა გავივლით. ბაკურიანის კოხტა სასტუმროც ჩვენ იანვრიდან გავხსენით და რეალურად ახლა დაიტვირთ ეხა დაიწყება დატვირთვა და კიდევ უფრო მეტად შემილია შედეგებზე ვილაპარაკო, თუმცა თბილისის და ყაზბეგის მაგალითზე ვიტყვი რომ სადღაც თუ ველოდებოდით სადღაც 7-8 მილიონიან ლარის მოგებას ამ პირველ კვარტალში უფრო მეტი მივიღეთ, ნამდვილად სადღაც 20%-ით მეტი მივიღეთ და ვაგრძელებდით ძალიან აქტიურად ამაზე მუშაობას, თუმცა კიდევ ერთხელ რა ეს პერიოდი უნდა იყოს ყველაზე მაღალშემოსავლიანი პერიოდი და იმედს ვიტოვებ რომ და ძალიან აქტიურად მინდა რომ ამაზე ყველამ ვიმუშაოთ რა, როგორც ჩვენმა ბიზნესმა, იმიტომ ბიზნესი ძალიან ინდივიდუალურად კარგი ურთიერთობები გვაქვს სხვა ჩვენ პარტნიორებთან და სხვადასხვა ქვეყნებში და ჩვენი სამუშაოა და ჩვენი დასარწმუნებელიც არის ბიზნესის რომ იცი რა არის, ეს არის ხარდაჭერა, ეს იქნება პირველ რიგში ჩვენი ხარდაჭერა, ბიზნესის ხარდაჭერა, ხალხის ხარდაჭერა, იმიტომ სასტუმროს ბიზნესთან ბევრი რაღაცაა მიმული, ხო? იქ სოფლის მეურნეობის სფეროა მიმული, მეღვინეობა არის მიმული ძალიან აქტიურად თქვა ხო ყველა და ასე რომ ხო რა ჩვენი ვალდებულება და მოვალეობა რომ ძალიან ესე იგი აქტიურად დავიწყოთ ამაზე მუშაობა და ჩვენი პარტნიორები ვისთანაც ხმა მიგვიწდება, ვისთანაც ჩვენი დობა აქვს მათთან უნდა მივიტანოთ ეს სიგნალი რომ მაინც ჩამოვიდნენ ძალიან აქტიურად მიუხედავად იმისა რომ რაც ხდება ქვეყანაში დაუშვათ მიუხედავად ამისა მაინც აქტიურად ჩამოვიდნენ და განწყობები როგორია მათი მხრიდან ვალერი? იცი და არის თავარი არის რომ უსაფრთხოება, პირველი კითხვა არის რამდენად უსაფრთხოა ჩამოსვლა და რამდენად უსაფრთხო შეიძლება იქნას თავით დავსვენებელმა, რამდენად დისკომფორტი არ შეექმნება დაუშვათ სასტუმროსთან მისვლის დროს ან დაუშვათ ქუჩაში ფეხით გადაადგილების დროს. ეს არის თავარი კითხვები. რაზედაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახი მაქსიმალურად ვარწმუნებთ რომ ეს არის მშვიდობიანი დემონსტრაციები, ეს იყოს. ამაში თქვენს გჭირდებათ ხელშეწყობა და დარწმუნება რომ ნამდვილად ქვენი სტუმარი იქნება უსაფრთხო და კი და ეს იქნება ის თემები რომელზეც აუცილებლად სამინისტროსთან ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვარწმუნებთ რომ კი არის
ეს არის ნამდვილად ესეთი მშვიდობიანი დემონსტრაციები, ეს იყოს, ეს არის რაღაც სამოქალაქო რაღაცა ესეთი პროტესტი, რომელიც არ უნდა შეეხოს, არ უნდა შეეხოს ტურისტ და ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობდა, მე მინდა რომ მაინც კიდე პოზიტიურად ამ მიმართება შევხედო და ვთქვა რომ და ვიმედოვნო რომ აუცილებლად ბაიცბერ ტურისტს მივიღებთ ზაფხულის სეზონზე. ქვეყნებზე საუბრობდით, რომ ევროპიდან გააქტიურდა მოთხოვნა და ჩამსტუმრობა საქართველოში. რომელი ქვეყნებიდან იღებთ დღეს მახსოვს გასულ წელს წლის ბოლოს საუბრობდით, რომ ევროპელი ტურისტები არ გყავთ და ამის გამო, რადგან მაღალმხარჯველი ტურისტი არ ჩამოდის ქვეყანაში, სასტუმროების ფასების ისე ვიმნიშნულზეა, რაც პანდემიამდე იყო, რაც თავისთავად დაისახება ხო ფინანსურ მაჩვენებლებზე. რომელი ქვეყნებიდან ვიდან იღებთ და რომელ ბაზრებზე ხართ ახლა გააქტიურებული, საიდან ელოდებით რომ შემოვიდეს კიდევ ტურისტი თუ მდგომარეობა და სტაბილურდა, რა თქმა უნდა. ყველა სასტუმროს თავისი სეგმენტი ყავს. თბილისი მაგალითად რო ავიღოთ, მაგალითად ხო, თბილისში ყველაზე აქტიური, მაინც ყველაზე აქტიური დღესდღეობით შემიძლია ვთქვა რომ უფრო არის მიუხედავად იმისა რომ ომი არის, ისრაელი არის ძალიან აქტიური მოგზაური, გალფის ქვეყნები არის ძალიან აქტიურად მოგზაურები, ინდოეთი და ტაილანდი, ეს ის ქვეყნებია, რომელთაც ასეთი ორგანიზებული ტურისტული ჯგუფები ძალიან აქტიურად მოდიან და მოდიან. ევროპელები მაინც უფრო ინდივიდუალური მოგზაურები არიან, თუ რაღაცა ღონისძიება არ ხდება და მაგალითად დიდი ჯგუფი არ ჩამოდის, ან რაღაცა კონცერტი, ან თეატრი, ან ბალეტი არ არის მნიშვნელობა, რაღაცა ესეთი ღონისძიებები, რომლებიც ესეთი ტურისტული უფრო ორგანიზებული ჯგუფები მაინც უფრო ევროპიდან ვერ ხედავთ. ჩვენი ძირითადი დატვირთულობა მაგალითად თბილისში, ჩვენ მაინც განსხვავდებით და უფრო მაინც ნიშური სასტუმრო ვართ. ჩემთან მაგალითად პირველი დატვირთულობა არის ბრიტანელი მოგზაური, მეორე ადგილზე ყავს მაგალითად თბილისში ამერიკელი მოგზაური და მეორე უკვე სხვა დანარჩენი და მაგრამ თბილისის რუმსი მაინც გამოიჩენა თავისი იმითი არჩევენ, რა ქვია, თავისი დიზაინით, თავისი დაუშვათ რესტორანით, ამიტომ ეს ისა რაც შეიძლება არ იყოს, რაც მთლიან ბაზარზე არის, მაგრამ ჩემი ეს არის. მაგალითად განსხვავებული სურათია ყაზბეგში, ხო? ყაზბეგში პირველ ადგილზე არიან რუსეთიდან მოქალაქეები. სტატისტიკაშიაც ასეა. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ესე აქცენტს აკეთებს და ერთის მხრივ ეს კარგიც არის, რომ იზრდება ევროპიდან ტურისტების შემოსვლა და შემოსავლებით, თუმცა მაინც სტატისტიკაში, რეიტინგებში რუსეთი ხდება პირველ ადგილზე. რუსეთი, აი ყაზბეგში ჩვენთან რეგიონში რუსეთი არის პირველ ადგილზე. ქართველები არიან, იმიტომ ქართველებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ეს არის ადგილი არის ყაზბეგი და ძალიან ბევრი ემიგრანტი ქართველები, როდესაც ჩამოდიან ხოლმე დასასვენებლად და აუცილებლად სტუმრობენ და ყაზბეგი ერთ-ერთი საყვარელი ადგილია, ამიტომ მეორე ადგილზე მაინც საქართველო არის, აი ესეთ დატვირთულობის თვალსაზრისით ყაზბეგში. ბათუმი კიდევ ერთხელ წელს ყოველთვის ბათუმში უფრო მეტი ქართველი არის ვიდრე უცხოელი დამსვენებელი, პირველ ადგილზე ქართველები არიან დღესაც, რამოდენიმე დიდი ღონისძიებას უმასპინძლეთ, ფეხბურთის თამაშის ჰქონდა, რაღაცა ვარსკვლავების თამაში ჰქონდა და რამოდენიმე კონცერტი იყო, ხო, ამიტომ მაინც უფრო მეტად ქართველები აქტიურობდნენ ბათუმში. ბაკურიანის სეზონი კოხტაში ჩვენთვის იყო, რა, ორი ჩემპიონატი ჩატარდა და ამიტომ ყველაზე მეტი ევროპელი მივიღეთ, ავსტრია, გერმანია მივიღეთ ბაკურიანში, ნამდვილად მეორე ადგილზე ქართველები იყვნენ, იმიტომ რომ ბაკურიანი ქართველებისთვის ესეთი საყვარელი დასვენებელი ადგილია. სანამ რუმს ჰოტელის კომპანიის ერთი წლის შეფასებაზე გადავიდოდეთ, მინდა კითხო, როგორია თქვენი პროგნოზები და მოლოდინი და რაში ხედავთ ზოგადად გამოსავალს? მე მესმის, რომ ტურიზმი უნდა განვითარდეს და სჭირდება სტაბილურობა, მაგრამ თქვენი ხედვა როგორია, სად ხედავთ გამოსავალს, რომ არსებული ვითარება აღარ იყოს და სასტუმროებს აღარ უწევდეთ ამაზე საუბარი, არამედ გვიწევდეს იმაზე საუბარი, რა არის საჭირო ტურიზმის განვითარებისთვის, ესე მდგრადად რომ განვითარდეთ შვიდ გარემოში? ცითა არის, ყველა მაიღოს თავის პასუხისგებლობა და პასუხისგებლობით მოვეკიდოთ საქმეს და პულს გვეწეროს ყველას ხელი, რომ რაც ხდება ქვეყანაში, მაქსიმალურად ყველამ უნდა გავაანალიზოთ და უნდა ვთქვათ, რომ იცი რა არის, ჩვენ ქვეყანას არ აქვს იმის საშუალება და იმის უფლება, რომ რაღაც ესეთი დიდი დირყევები ქონდეს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ქვეყანას სჭირდება სტაბილობა, ჩვენ ქვეყანას სჭირდება ეკონომიკური განვითარება, ჩვენ ქვეყანას სჭირდება უსაფრთხო გარემო, ჩვენ ქვეყანას სჭირდება კარგი მეგობრები და
და მეგობრების გვერდში დგომა იმისთვის, რომ კარგად ესე ქვეყანა გამვითარდეს და უსაფრთხოება იყოს ქვეყნის დაცული. ეს ის საკითხებია და კეთილდღეობა მე როგორ მოსახლეობის ეს თემებია, რომელზედაც ჩვენი ჯგუფი მუშაობს. ჩვენთან დასაქმებული ადამიანები, რომლებზეც მე მაგალითად რაღაც 1000-ზე მეტი თანამშრომელი მყავს დღეს დასაქმებული, ხო, ჩემ room service-ში და holiday inn-ში, მაქსიმალურად ხელს უწყობთ მათი განათლების, მათ განათლებას და მათ განვითარებას, იქიდან გამომდინარე და რეგიონში თანამშრომლების დასაქმებას, რეგიონალური სასტუმროებში ძირითადად იმ კუთხის, იმ რეგიონის თანამშრომლები არიან და დასაქმებული, რომლებიც სადაც ვიხსნებით, ამიტომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მათაც იგრძნონ საქართველოში მომავლის პერსპექტივა, დაინახონ და ნახონ, რომ საქართველოში შეუძლია სასტუმროში დაიწყოს მუშაობა, იმუშაოს და არა ალტერნატივა სადმე წავიდეს და დაუშვათ იქ გააგრძელოს თავისი საქმე. ბიზნესის მომავალში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ უკრაინის ჩამოსვლის შემდეგ როგორ აისახა, მიუხედავად იმისა, რომ იყო სხვადასხვა მოსაზრებები, შეფასებები, რომ ეს არ იყო უკრაინის ჩამოსვლა, არამედ ის იყო აქციების გავლენა და ასე შემდეგ. თუმცა ნახეთ, რომ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან ხმამაღლა გაჟღერებულმა ასეთმა განცხადებებმა როგორ დაარტყა თქო პირველი დღეების განმავლობაში ბანკებს, ქართულ ბანკებს, რომლებიც დალისტულები არიან ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ შეგვიფასეთ ეს ნაწილი და მაინც პოზიტიური მოლოდინებით ხართ. სხვა გვარად მოქმედების და ოპერირების საშუალება ალბათ არ არის და უნდა გავაკეთოთ. ჩვენ უნდა მივცეთ ჩვენ თანამშრომლებს, ჩვენ ხალხს, პარტნიორებს ყველას ის პოზიტივი, რომელთაც და ის, რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ გამორიცხულია, რომ ტურიზმი არ სანამ ბევრი ხალხი, სანამ ბევრი კარგი გადამხდელუნარიანი ტურისტი არ ჩამოვა, ეს სფერო გამვითარდეს, ამიტომ მაქსიმალურად ჩვენ შევაცდებით ბიზნესი, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ და დავსაკუთროთ სახელმწიფო სხვანაირ შეხვედრაზე იტყვით თქვენ სიტყვას, მათ შორის ამ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც რუსული კანონის ინიციირებით არის გამოწვეული, გვინდა თუ არა ამას ვერ საწავულოთ და სახელმწიფო გაითვალისწინებს გაგვთ მათთან თანამშრომლობის და ერთად მუშაობის გამოცდილება. რაც შეეხება კომპანია Rooms Hotels, ერთი წელი შესრულდა. ვალერ, მახსოვს გასულ წელს გიორგი ისაკაძესთან იყავით ინტერვიუში და ძალიან ცვლად ისაუბრეთ იმ გეგმებზე, რომელიც ჰქონდათ Rooms Hotels-ის განვითარებასთან დაკავშირებით. ეს ეხებოდა არა მხოლოდ სასტუმროებს, არამედ სხვა მიმართულებებსაც. პირველ რიგში კითხავთ 4 სასტუმროს შემდეგ მუშაობთ აბასთუმნის პროექტზე. ჯერ მინდა კითხოთ, როგორ შეასრულეთ ერთი წლის გეგმა? რამდენად მოასწარეთ ყველაფერი და ხომ არ დაგჭათ რამე კიდე შესრულებელი? იცი რა, კი, შევასრულე და დაგჭა კიდევაც, იმიტომ რომ ყოველთვის ყოველი პერიოდი, ყოველი კვარტალი ახალი გამოწვევებით არის ყოველთვის სავსე და ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ იმის რაღაცა გულის თემას აყვე იმ ბიზნესის და დაუშვათ, შეიძლება რაღაცა იყოს დაგეგმილი, მაგრამ ეხლა დღეს უკვე სხვა რაღაცა გახდეს პრიორიტეტი და დაუშვათ ეს ამის გაკეთება დაიწყო. ბევრი რაღაცა რაც დაგეგმეთ გავაკეთეთ, ეს იყო რაც გვინდოდა და ძალიან აქტიურად დაიწყეთ და кейტერინგის და ის ღონისძიებების მიმართულებით ძალიან აქტიურად ჩამოვაყალიბეთ და განმავითარეთ ეს მიმართულება. კეითერინგი ახალი კომპანია ბაზარზე. კი ბატონო, რომელიც ყოველთვის იყო ჩვენთან და ძალიან აქტიურად ახლა ისე გამოვედით ბაზარზე და ახალი გუნდით ყველაზე ერთ-ერთი დიდი ღონისძიებას ვუმასპინეთ. ალბათ ამ ხელა ღონისძიება საქართველოში არ ჩატარებულა, მაგალითად ერთ-ერთი კორპორატიული ღონისძიება 10000 ადამიანი ერთდროულად მიირთმევდა, ერთობოდა და ამის მასპინძლები ვიყავით. გავაკეთეთ მანილაში ADB-ს მთავარ ოფისში ქართული სუფრა 500 ადამიანზე, ჩვენმა кейტერინგმა წაიღო, გავაოცეთ მთელი აზიის განვითარების ბანკის მთავარი ოფისი და 500 ადამიანი ესწრებოდა ამ ღონისძიებას. ქვეყნის საზღვრებს გარეთაც ემსახურებით უკვე. იყო ეს შემოთავაზება, შევძლებდით თუ არა აზიის განვითარების ბანკის მხრიდან, სანამ საქართველოს ჩამოვიდნენ, რომ გაგვეცნო და იქ ჩაგვეტანა ეს ქართული ტრადიცია და ჩვენ გამოვედით და უმასპინძლეთ მე უკვე აქ როდესაც ჩამოვიდა ADB და ჩვენი кейტერინგი ახლობით სადღაც 3000 ადამიანს ყოველდღიურად 4 დღის განმავლობაში ვასპინძლებოდით საკვებით, ძალიან აქტიურად, ნებისმიერ ღონისძიებას, სადღაც ქორწილი დაბადების დღე, არ ვიცი, რაღაცა სხვადასხვა ღონისძიება, ამას ძალიან აქტიურად გამოდიოდა. პატარა წვეულებაც კი არ აქვს მნიშვნელობა ზომას და ადგილს, სადაც გააკეთებ, სადაც მოესწრება ეს კომპანიას, ანუ ყველა ზომის კომპანიას, ყველა ზომის ინდივიდუალურ მომხმარებელსაც, არ ვიცი,
ეს პატარა სახში სადილი იქნება დაწყებული შეგვიძლია და ამას თავაზობთ და ძალიან აქტიურად დაიწყეთ და კიდევ ერთხელ რა ის ძალიან დაგვეხმარა ასევე იმ შემოსავლების დაგეგმაში რომელსაც საუბრობთ ძო გაგვეზარდა ასევე შეგვიძლია გითხრათ თქო კეითერინგს ახლა შემოსავლებში რა წილი უკავია რადგან ამაზე საუბრობთ კი შემიძლია რა წილი შემოიტანა კომპანიაში სადღაც 12% კი არის ეს არის ეს აუტსაიდ ანუ გარე ღონისძიებები რომელსაც ჩვენი სასტუმროების გარეთ კიდევ მასპინძლობთ და საკმაოდ დიდი დახმარება იყო ჩვენი ბიზნესის განვითარებისთვის იმისთვის რომ შეგვიძლებოდა მე კიდევ რაღაცა ახალი დამატებით იდეების განხორციელება ის დავპირდით ჩვენ მომხმარებელს და იმ ადამიანებს რომელსაც ძალიან უყვართ რომსი რომ გავაკეთებდით საცხობს და ბეიკერი ამ სიტყვასაც ჭყალებში ვიტყვი და ესეც გავაკეთეთ და ერთ-ერთ ძალიან კარგ სელთან შევდივართ მომავალი კვირიდან ეს არის გასტრონომი კი გაიყიდება ჩვენი პროდუქცია ბეიკერის ასეთი ბრენდირები აი ეს იქნება ჩვენი პური რომელიც არის ჟავეცონზე დამზადებული მთლიანად ეს არის კუასანები ეს არის ის ნაწილი რომელიც ცომ შეეხება გაიყიდება ეს არის კეითერინგის ქვეშ არა ეს არის რუმს ბეიკერი ცალკე მიმართულება რომელიც ყველა ჩვენს ობიექტზე პური რომელიც იყიდება ასევე არა მარტო ჩვენს ობიექტზე რამოდენიმე ჩვენ მეგობარ რესტორნებიც კი თხოვეს და იქაც შევიტანთ ჩვენი პური და კრუასანები გაიყიდება დაახლოებით რამდენი პარტნიორი ყავთ რუმს ბეიკერის ნაწილში იცი რა დღესდღეობით 4 რესტორანთან დაიწყეთ მომარაგება თუ არ ვწდები არ მინდა შემეშალოს თუ 5-დან და კიდევ ერთხელ აი გვინდოდა შემდეგ კვირაში გაჭირდება მაგრამ რახან თქვი გავაჭირდეთ რომ გასტრონომთან ვიწყებთ ურთიერთობას და მომავალი კვირიდან ერთ კვირის შემდეგ უფრო სწორად გასტრონომში 1 ივნისიდან იქნება შემოტანილი ჩვენი პროდუქცია და ანუ პურფუნთუშეული რომელსაც პურფუნთუშეული კარგი რო ქართულად დიახ ჩვენი რუმს ბეიკერი და ჩვენ ვიმუშავეთ მაგალ სეგმენტზე გაგვდგათ ის არის ესე ძალიან მაღალი ხარისხის ფქვილი რომელზე და ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ მე როდესაც მუშაობდი ევროპაში ბერლინში როდესაც ვიყავით ჩვენმა კომპანიამ როდესაც მუშაობდით იქ გავაკეთეთ ერთ-ერთი ესეთი საცხობი რომელიც ყველაზე ცნობილი საცხობია მთელ ბერლინში სოფი ბეიკერი ესე ქვია სადაც არ ვიცი აი დილას რომ მიხვიდე 8 საათზე იქიდან რიგი დგას ხო და კულტურად და კოპენჰაგენიდან იყო შეფ ძარეული რომელიც მათ ადგილმაც ააწყო იმიტომ რომ კოპენჰაგენმა რასაც მიაღწია ცხობის მიმართულებით რა დონესაც მიაღწია სოფლიოს ვერცერთი ქალაქი ამის კონკურენციას და ვერცერთი ქვეყანა ამის კონკურენციას ვერ უწევს და ფედერიკი რომელიც ძალიან ცნობილი შეფ ძარეულია და აქვს სამი რესტორანი კოპენჰაგენში და ეს ბეიკერიც მისი აწყობილია ეს დავიხმარეთ ეს ჩამოვიდა მან და გაგვიკეთა ტრეინინგები ჩვენი თანამშრომლები ჩვენი ზარეულები იყვნენ კოპენჰაგენში გაიარეს შესაბამისი ტრეინინგები შესაბამისი აღჭურვილობა შევიძინეთ რაც აუცილებელი იყო და ხო რა ინვესტიცია დაგჭირდათ იმისთვის რომ რუმს ბეიკერი აგემოქმედებინა და რამდენი ადამიანი ყავთ დასაქმებული 1,000,000 დოლარის ინვესტიცია გავაკეთეთ ჩვენივე შენობაში განათავსეთ და დაახლოებით 27 ადამიანი არის დღეს 27 მსხობელი არის დღეს დასაქმებული და შემდეგ უკვე ის ადამიანები ტრანსპორტირებაზე დაახლოებით მთლიანად ამ მიმართულების სადაც 32 ადამიანამდე მუშაობს. ეს ერთ-ერთი ახალი მიმართულება რომელიც ეს ერთ-ერთი ახალი მიმართულება. კი, ჩვენ ყოველთვის გქონდა ჩვენივე საცხობი შიგნით, თუმცა ძალიან გავზარდეთ ხარისხი და ძალიან გავზარდეთ და აქტიურად ვიმუშავეთ იმაზე და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ჯგუფში არსებული ფერმა, რაც არის უდაბნოს ფერმა, იქაც მოდის ხორბალი, იქაც მოყვავს ხორბალი, რომელზედაც გამიქსული არის როგორც ქართული ხორბლის ჯიში, ასევე ეს იტალიური მაღალი ხარისხის ჯიში და ამიტომ იმ რაოდენობა ხალხზე არ ვსაუბრებ, რომელიც ფერმაშიც არიან დასაქმებული და ხორბლის მოყვანაზე, ხორბლის მოყვანაზე არიან დასაქმებულები. და გეგმაში რა გაქვთ გეგმაში კიდევ რუმს კეითერინგი, რუმს ბეიკერი, აბასთუმნის სასტუმრო, რომელიც მალე უნდა გაიხსნას, როდისთვის ელოდებით აბასთუმნის სასტუმროს, იცით არის სასტუმროს გახსნას ვაპირებდით მომავალ წლის საფხულისთვის, მაგრამ ალბათ მომავალ წლის შემოდგომაზე გაიხსნება, იმიტომ რომ დღესდღეობით ესე იგი ტრანსპორტირებები, როდესაც წითელი ზღვა იყო გაჩებული, ძალიან რთული იყო, ამიტომ რაღაცა მასალები, რომლებიც დაუკეთეთ, ძალიან დააგვიანეს შესაბამისად ცოტათი გადავწიეთ და გვინდა რომ მომავალ წლის შემოდგომის ბოლოს გავხსნათ და მოვამზადოთ 2025 წლის
ნოემბრის ბოლოსთვის, რომ გავხსნათ დაახლოებით. Და კიდევ მეტი, კიდევ ერთხელ, თავარია სტაბილური გარემო ქვეყანაში, ძალიან ბევრი კარგი მიმართულებების და სიახლეების შეთავაზება გვშეგვიძლია. საერთაშორისო ბაზარზე მინდა ცოტა დრო გჭირდება, და ძალიან საერთაშორისო ბაზარზე მინდა კითხოთ. აბასთუმნის შემდეგ თუ გეკმავთ, რომელიმე რეგიონის მიმართულებით ეს იქნება რაჭა, ხეთი, იმერეთი შეიძლება, როგორ უყურებთ, როგორ აფასებთ ეს თუ გაქვთ რაიმე თქვენ გახსოვთ ჩვენ ბონდებზე დავიწყეთ მუშაობა დავიწყეთ აქტიურად მუშაობა ჩვენ დღესდღეობით ის კიდევ აქტიურად მუშაობთ და აუცილებლად გვინდა რომ გამოუშვათ ბონდები კიდევ ერთხელ ამას ჭირდება კარგი ეკონომიკური გარემო და სტაბილური გარემო დაველოდებით, როდესაც ყველაზე მეტ კარგად შეიძლება რომ აფციოთ ბონდები ამ რეკომენდაციას ბანკებიდან, თქალთენ თაგარტიდან, ტიპში კაპიტალიდან მუშაობთ ამ აქტიურად და ეს არის ზუსტად ის რომ შემდეგი ახალი პროექტები დავკეთოთ. გვინდა რომ ბონდი გამოუშვათ, გვინდა რომ ცდომა გქონდეს უფრო იაფ ფულზე, ასე ვთქვა, ჩემ ფინანსებზე და რაც შესაძლებლობას მოგცემს რომ დავგეგმოთ და გვინდა რომ დაგეგმაში იყოს უკვე გასვლა ქვეყნიდან და პირველი საერთაშორისო საღაც ევროპაში ჯერჯერობით ვერ გეტყვით რომელ ქალაქში, მაგრამ ევროპაში აუცილებლად რომ გავაკეთოთ. ანუ ესე ცხადად ვადები და ლოკაციები ჯერ არ გაქვთ, რადგან ელოდებით მდგომარეობის თუ შეგვიძლია რაღაც მონახაზივით რო ვთქვა. აი კიდევ ერთხელ რა დაახლოებით ფიქრობთ რომ შემოდგომისთვის ბონდის გამოშვება გვინდა და დაგირებულების იქნება ეს ბონდი. სადღაც მუშაობთ 25 მილიონიან ბონდზე, გვინდა რომ დოლარზე, გვინდა რომ ამ მიმართულებით ასევე მუშაობთ რამოდენ ნიმე მიმართულებით ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებიც იქნებიან დაინტერესებულები არიან დღესაც როგორც EBRD-ის ვესაუბრებით, ასევე AFC-ის ვესაუბრებით, ასევე ADB-ის ვესაუბრებით, რომ ისინი იყვნენ ერთ-ერთი ყველაზე დიდი შემსყიდველები ჩვენი ბონდის და რაც შესაძლებლობას მოგცემს, რომ ამ თანხით მე უკვე თამამად წავიდეთ და ევროპულ ბაზარზე სადმე ვიპოვნოთ. რომელიმე ქვეყნის მიმართულებით გაქვთ დაწყებული მუშაობა ამ ინსტიტუტის ექსპორტის? ძალიან ბევრი შემოთავაზება გვაქვს აქეთ. აი ახლა ძალიან ბევრი ევროპული ქვეყნისგან რომ მოდი დავპარტნიორდეთ, მოდი გამოვიტანოთ ეს ბრენდი. გვაქვს ესპანეთიდან, გვაქვს უნგრეთიდან, გვაქვს საფრანგეთიდან, გვაქვს ბრიტანეთიდან. ის და არის ჯერჯერობით ესეთი კონკრეტულად რომ გითხათ რა ესეთი შენობა სადღაც ნახეთ რომ აი მოდი გადაწყვეტთ რომ ეს იყოს გვაქვს ჩვენი მეზობელი ბალტიის ქვეყნებიდანაც ასევე კიდევ ერთხელ აუცილებლად ევროპული ქალაქიდან დავიწყეთ მაგრამ ჯერჯერობით ვერ გეტყვით ზუსტად რომელი ქალაქიდან სასიხარულო ამბები გაქვთ მთავარია იყოს სტაბილურობა და მშვიდობა ქვეყანაში იმედი გვაქვს ხვალ ეკონომიკის სამინისტროში ეკონომიკის მინისტრი მისი მოადგილეები მოისმენენ ბიზნესის მას გაითვალისწინებენ და რაღაცნაირად გადადგამენ ისეთ ნაბიჯებს, რაც არ დააზიანებს საერთაშორისო პარტნიორების თვალში ჩვენი ქვეყნის იმიჯს, თუ იქნება ეს ტურისტები, რომლებიც ჩამოდიან და უნდა შემოიტანონ ქვეყანაში შემოსავალი. ძალიან დიდი მადლობა ვალერ დროისთვის და რომ გვესტუმრეთ სტუდიაში. რედაქტორი ამი დასრულებულია ჩვენ დროებით გემშვიდობებით.